მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ ისევ მრბოლერის ცხოვრებას მეგობრებო. ეს არის მეგობრებო წლის ბოლო ვიდეო ამ წელში, 31-ია დღეს დეკემბერი. და დღეს იმიტომ მოვედით ამ ადგილას, ვისაც წინა ვიდეო არ გიყურებიათ. წინა არა, წინის წინა მრბოლერის ცხოვრების ვიდეო, მეგობრებო, მოგვხდებდა პოლიცია სამწუხაროს. ეს კადრის მიღმა ის დავწვი. ეს ჯიპი, Land Rover-ი, კარგად ვერ ვამბობ, მეგობრებო და მეგობრებო, სახეც ყველაფერი შევიცვალე, ანუ ეს სინამდვილეში ნაღდი წვერები არაა, თმა შევიჭერი რაღაცნაირად, ასე და გუდი აღარ მახურავს, ასე მოვუშვი წვერები, ასე რაღაცა, ასე ლურჯი რაღაცეები ჩავითვრი ტანსაცმელები, რომ პოლიციამ არ მიცნოს და ყალბი ეს მართვის მოწმობა და ყველაფერი ყალბი მაქვს მეგობრებო, რომ პოლიციამ არ მისაქნეს და დღეს იმიტომ მოვედით, ახალი მანქანა უნდა ვიყიდო მეგობრებო და აი ჩვენი ახალი მანქანა და ცოტა შეტეხილ ადგილას იმიტომ ვთხოვე, რომ პოლიციას არ დავინახე, მაგრამ მაინც. ასეთი მაგარი მანქანაა და მეგობრებო, რა კარგი ადგილია ეს, ესენი ეს ადგილი არ ქირავდება? არ ვიცი, ნეტა ჩემი მანქანები სად არიან? კარგი, მოდი ამას ახვდი. მაინტერესებს როგორ მეც ჩემ პატრონს იმას ვცემ რა. გამარჯობა. ალო, გამარჯობათ, გამარჯობათ რა. თქვენ ვინ ხართ? ეს მანქანა უნდა ვიყიდო. აა, ხო, მე მაგის პატრონი ვარ და თუ გინდა 50,000-ში მოგცემ. 60,000 კი იყო, მაგრამ 10,000 დაგიკლებ. ვიცი ეხლა რატომ ხარ მოსული. არა, არა, ძმა, 60,000-ში წავიყვან. კარგი, კარგი რა, როგორაც გინდა, როგორც შენ. რავი, ფული მაქვს და ეხლა და არ წამოსულა. რამდენი გაქვს ფული ჩემი ბიჭი? ორი მილიონი. აა, კაი, კაი, მაშინ. მიდი, მიდი. მაგრამ მაინც ეხლა დაგჭირდება, ვიცი რომ სახლი არ გაქვს რაღაცა. თუ გინდა ესეც ქირავდება და მოგაქირავებ იმაში, იმაში, დოლარში. ხო, ხო, ეხლა მეუბნებოდი, საერთოდ მე ვარ იუთუბერი და მრბოლერი და თუ იცი. უი, რა მრბოლერი? მე ხო ის ვახო ვარ. რა ბიჭო? არა ბიჭო, ვახო სხვა არის. ბიჭო, მერე პოლიციამ არ იცი რა ამბავებია ჩემზე, პოლიციამ რომ არ ნახო დამინახო რომ არ ისაქნეს, მიპოვოს, მაგიტო რაღაცა ნიღაბი მიკეთია და რაღაცეები. ვა, მართლა ბიჭო? ხო, ხო. ფოტო შეიძლება? არა, არა, ვერა, ვერა, ეხლა და მოკლედ ვიყიდი და ამ ადგილსაც იმას ვიზამ რა, 100 დოლარად. დავიქირავ. კი ბატონო, კი ბატონო. შენ როგორაც გინდა. მანქანას დაგიტოვებ თუ გინდა. უფრო სწორად უნდა დავტოვო ეს ორივე ჩემი მანქანა აქ უნდა დავტოვო რა. იმიტომ რომ ორივე გაბჭობულია. არა პრობლემა, ის აქ დატოვე. და თუ გინდა დარჩი კიდევაც აქ მეზობლები ვიქნებით, ორი სახლია. არა, არა, იყო ძმა, გასაქცევი ვარ ეხლა და რავი, მშვიდობაში მაშინ გადამიხადე ფული. კაი, გადაგიხდი ძმა და მინუს 50,000 ჩვენს ანგარიშზე და ასეთი მაგარი სისხლიანი და რაღაცა მოხატული სტიკერებიანი მანქანა დავითარიეთ მეგობრებო. და რა, დავრჩა. ოპა, არა, არა, ჩაჯუდო მაგიან მინდა რა შეშვება ჩემი კაცი. ჩემი ის რა შვება. ასე მაგრად ეხდება კარები. მოდი აბა კაპოტი შევამოწმოთ. გავაღოთ. არა, არა. მატორი მართლა მაგარი აქვს. კაი, დავკეტოთ. მოდი და ეხა გავაღოთ უკან ბაგაჟნიკი. ოპა, ესეც ძალიან მაგარია და. რავი მეგობრებო, ხო, მეგობრებო, კიდევ ვაპირებ. მოდი ჩავჯდეთ. აქ რატო ჩავჯე? ხო. მოკლედ მე ვაპირებ, მეგობრებო, ხო ვიყავი ეხა ცნობილი ჩემი მრბოლერის ცხოვრებით და რაღაცეები და ეხა ამ სერიალში ვაპირებ, რომ მრბოლერი დავრჩევი, მაგრამ ანუ ცოტა სახეს გადავირქმევ, სახელს. ხო, ანუ იმ სერიალში ვიძახი. დავირქმევ გიოს, ან ირაკლის, ან ამის. ხო და ვიქნები ჩვეულებრივად გვარსაც შევიცვლი. ოღონდ ყალბი იქნება ყველაფერი და ხალხი მიცნობს როგორც გიო და ან ირაკლი. მეგობრებო და ვიქნები ჩვეულებრივი მრბოლერი, მეგობრებო, ცოტა ხანი აქ წავიდე. მოიცა ის პატრონსა და აუ, წევიდა ეს პატრონი, ხო, სახლი უნდა მეყიდა კიდე. უბრალოდ უნდა მექირავა. ხო, ძმა, რა შვები? რამე ხო არ მოუვიდა მანქანას, შენ ხო არაფერი არ მოგივიდა. არა, არა ბიჭო, არა. სახლის ის რო ვიქირაო, დამავიწყდა რა. ფულის მოცემა. აა, არა უშავს, ეხა არა უშავს, არა უშავს. ხო, კაი, გამოგირიცხავ, ანგარიშის ნომერი მომწერე. აჰა, ჩაგიგდე ძმა. კაი, კარგად აბა ჩაგირიცხავ. და ჩავარიცხოთ აბა და -100 დოლარი ჩვენს ანგარიშზე და წავედით აბა, ხო? აქ გასარეცხია მგონი ეს მანქანა და აქ ხო არა გასარეცხე ისინი. არა, არა, აქ არა არაფერი, მეგრე, აქ ვიდრიფტავე ბირწა. მეგობრებო. ჩვეულებრივად მივაწევი მრბოლობას, მაგრამ ძალიან კარგად დრიფტაობს. აუ, რა მაგარია. ოპა. ოპა, რა გიჟია. მოდი აქ. ასე და აუ რა მაგარია ბიჭო. გიჟიო. პირდაპირი მნიშვნელობით გიჟი. ძალიან მაგარია. რა შვები ძმა? არაფერს გაჩე, აუ დამემხო ყველაფერი თავზე. ხო არა. ოპა, რა ძერსკია იმენა და ძალიან ძერსკი მანქანა პირდაპირ მნიშვნელობით და ოპა, მოიცადე. აქ რაღაცა შევიაროთ, რაღაცა ვიყიდოთ. ოპა, მოიცა, ფულია. ვიღაცას ფული დაგდებული აქვს რაღაცა ფული. მოიცადე? არა, ეს მოპარვად არ გამოდის ეხა. მოიცა, ეს მოპარვად არ გამოდის. ვიღაცას დარჩა ფული ქეისი ჩვეულებრივი და რავი. მოვიპარო, ჯობია თუ არ ავიღოთ. ავიღოთ, მოდი. 55000-ო ბიჭო. მოდი, ჩავალაგოთ ამას. დროზე. ამას კამერები ხო არა აქვს ამას? არა, ზევიდან არავითარი კამერა არა. აჰა, ჩავალაგეთ და პლუს 50000 ჩვენ 55000 ჩვენს ანგარიშზე. და რავი, ძალიან მაგარია. არა, მართლა მაგარია და ეხა შევიაროთ დრაივზე აქ. აქ შევუკვეთოთ, მოდი. აქ შევუკვეთოთ ასე. გამარჯობა. გამარჯობათ, რა გნებავთ? ხო, ერთი კოკა-კოლა მინდა და ერთი ბურგერი და ერთი კარტოფილი ფრი. მეტი არაფერი? არა, არაფერი. ხო, ეს ყველაფერი დაგიჭირდებათ 55 დოლარი და 20 თეთრი. 20 ცენტი. კი ბატონო, კი ბატონო. არა გადავბრძანდით წინა ფანჯარასთან და იქ მოგართმევენ. კარგი, კარგი, მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. კაი, წინა ფანჯარასთან, ანუ სად? აქ უნდა გამარჯობა. გამომართვით თქვენი შეკვეთა? მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. აქ შევიაროთ ისე ერთ წამ. შეკვეთა რატო ისე ვქინდი? ერთ წამ. აქ შევიაროთ ასე. თავიდან გვიწევს რომ ცნობილი გავხდე მეგობრებო, მაგრამ მერე სხვა ქვეყანაში წავალ მეგობრებო და იქ გავხდები ცნობილი რა. და თან იმნაირი არხია სხვა ქვეყნებში, რომ იმნაირი არხებია სხვა ქვეყნებში, რომ ეს იქ არ არის ქართული არხი, ის ამერიკული და ქართული რაღაცა ამნაირი არხები. ოპა, აქ რაღაცეებია. ოპა, აქ რა მაგარ სასადილოა, ამას ვიქირავებდი ჩვეულებრივად. ძალიან მაგარია. მაგრამ წავედით ახლა ჩვენი რაღაცა კარტოფილი ფრი და რაღაცეები ვჭამოთ. მანქანა გავაჩეროთ. და წავიდეთ ჭამოთ ახლა. ჩავჯიდეთ მანქანაში. თქვენ გამომიწერეთ დაალაიქეთ არხი. ხო, ეს ახლა შევჭამოთ, ამოვიღოთ. სო, შევჭამე მეგობრებო. ვითომ და წავედით. არა, არა, ძალიან მაგარი მანქანა, მაგრამ ეს რა რას აკეთებს? ძმა, გაჩერდი რა. ოპა, იქ ავარია, ბიჭო, ერთ წამ. მგონი ავარია. თუ არ ვცდები, ერთ წამ წავიდე. ეს 4 4 4 რატომ მომდის ეს მესიჯები ვერ გავიგე რა. ოპა, ავარია, კი, ერთ წამ. ვინა ავარიაში აბა? ნახოთ. ეს ბიჭო ხო არ What? ეს გიორგის მანქანა არა? ორჯერ მოვკალი და ორივე ჯერ. ეს კაცი უკვდავია მგონი, ხო? ვინც აქ გავესალმა. ეს გიორგია, ხო? ავარია, ხო, დამტვრეულია მანქანა, როგორც ჩანს, აქ შეასკდა რაღაცა ავარია მოვიდა და ესეც მოდიოდა და აქ გაჩერდა რა. არა, არა, ძმა, მეც შევასკდა. აუ. ძმა, შენი სახელი? გიორგი, მერე რა არის? ვათ მართლა გიორგია ბიჭო. ნუ რო არ იაჭვიანოს ახლა ამასაც ვკითხავ. შენი სახელი ძმა? თემური. აა, სასიამოვნოა, კაი. კარგი. მე ვაკეთებ მანქანას და თუ გინდა გაგიკეთებ. არა, არა, ძმა, მეც ვაკეთებ, მეც, მაგრამ თვითონ ის არ მაქვს სახელოსნო რა. რატო არ გაქვს უკაცრავად სახელოსნო? რატო და პოლიციელებმა მითხრა ასე იქ ვნახავ რო ხო იცი მრბოლერი. აა ეგ ხო ეგ მაიმუნი ადამიანი ვიცი კაცო. ტელევიზორში არ გამოაცხადე ეს. აღარ ამ მრბოლერი კი იქცა რაღაცა. აა ხო ხო და მაგის გამომდინარე ორჯერ მესროლა, ანუ ერთხელ და მერე კიდე ცოცხალი ვიყავი. რაღაცა გამიმაიმუნა და მერე კიდე მესროლა. ხო და მერე პოლიციელებმა მერე გადამარჩინეს ორივეჯერ. ხო და მერე პოლიციელებმა მითხრეს, ძმა, აქეთ დავშორდი ამ ქალაქს. ძებნა გამოცხადებული. აა და რავი, ეძებენ იქ. იქ გაქცეულა მეორე ქალაქში და იქ ეძებენ და კიდე და ვერ პოულობენ ჯერჯერობით. ცუდია რომ ვერ პოულობენ ეხა მაგას ნამდვილად და რა ცუდია რა. თუ გინდათ ჩემთან წამოდი ეხა. არა არა ძმა იყოს მადლობა. კაი, კარგად. გიორგის. ანუ გიორგიმ ეხა ვერ მიცნო სახეზე, ანუ გიორგი ხო იცით მეგობრებო, ორჯერ რო ვესროლა და ორივეჯერ გადაგვირჩა ეს ტიპი. უკვდავია თუ რა არის, ვეღარ გავიგე რა. არა, ეს არ უნდა ყოფილიყო აშკარად. რაღაცა ძმა მერე რას ვიზამ, იცი? მეგობრებო, ეს უეჭველი უნდა მოკვდეს. მეგობრებო, ეს უეჭველზე უეჭველი უნდა მოკვდეს და მანამდე ეს გავაქაჩინოთ, აბა. ოპა, უდაბნოში შევდივარ უნდა მეთქვა და აუ მე გადავები პატარას გავკარგე არ და აუ კაი არა უშავს ხო? ვახ ბიჭო გიორგი მაგრე გამიწყდა ეხა ცოცხალი როა მართლა. იმიტომ რომ მაგან ჩვენ წინაშე იმდენი რაღაცა გააკეთა რომ არ უნდა იყოს. მაგნაირი ადამიანი, ბოროტი ადამიანი, მასე ადვილად არ იქნება. ოპა, აქ პოლიცია. პოლიცია და აქ საქმე მაქვს ეს ხა ბენზინი მაქვს ჩასასხმელი ნახევარზე მაქვს და მე შევსება მინდა. და პოლიციას უდგავართ გვერდში. პოლიცია გიბრძანებთ, გადმოდით მანქანიდან. რა ხდება რა? უფროს რა ხდება? გამოდი, გადმოდი გეუბნები. აჰა, გადავედი. რა არის? მოდი აქ. რა ხდება რა? უფროსო. მომისმინე ხა. უნდა გაგჭრიღოთ და უნდა მითხრა ხო ასანდა ხო არ დაგინახიათ აქ. ვეძებთ აქაც. ვინ? ანუ რა ვინ? მა შენ გგავდა. რა მე მგავდა? ჩემს უყურე და თქვენ არ ჩასწავლობთ, თქვენ მისი ძმა ხო არ ხართ? რა მისი ძმა და რა ის ასე ყველა ჩასწმული რო იცოდი რა. ჭკვიანად იყავით რა. კარგი, კარგი, თუ შემეშალეთ ბოდიში რა, ბოდიში. მაგრამ ესე ხო არ დაგინახიათ. პიროვნება ვახო ხო არ შეგინიშნიათ. არა, ის მეორე ქალაქშია რა. ხო, მაგრამ ეხა გამოაცხადეს ტელევიზორებმა რა. შეიძლება აქაცაა და საერთოდ ყველგან ვეძებთ, ვაფშე ყველგან სხვა ქვეყნებში და ჩავიდა მგონი და იქაც ეძებს სხვა პოლიციელები. რა? ევ, ეს ცუდია ძალიან, მეგობრებო, ეხა რა გავაკეთოთ აღარ ვიცი. კარგი, კარგი, კაი ესე თუ იპოვით. კარგი, კარგი, წადი და ბოდიში ეხა რა ის საქმე შეგაფერხებ. კარგი, კარგი, არა უშავს უფრო. აუ მეძებენ ძმა. და კაია ესა, ეხა ეს რომ ეძებენ ცუდია ეხა, მაგრამ მე ცხოვრებაში ვეღარ მიპოვიან. იმიტომ რომ ხო ხედავთ რანაირ სახეა ოპერაცია და რაღაცეები ხო გევიკეთე და სხვა სახე მაქვს ვაფშე. ეხა წავიდეთ მეგობრებო, აქ გადასწრება კი შეიძლება, ჯარიმა არ მომივა მაგაზე, მაგრამ მე რომ მეძებენ ისაა ცუდი და უი აქ მეძებენ, ხო? აუ აქ ვეღარ წავა. უკან უნდა დავბრუნდე, კიდე არ გამაჩენონ. წავედით კაცო რა, შარი მინდა ეხა. აუ მაგარი ისაქნა ეხა რა. უდაბნოში შემოვედით ისე ეს სხვა ქვეყანაა, მაგრამ აუ მანქანა დავლეწე. აუ მანქანა დავლეწე. მოდი სახელოსნოში შევალ ეხა. იქ კიდევ პოლიციელთან უნდა დაბრუნდე. ამას გავაკეთებ. რავი მეგობრებო. კარგი, ამას აქ შევაყენებ, ეხა გავაკეთებ და თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის, მაგრამ შეიძლება ეხლა ამ ახალი წლის პერიოდში არ დაიდოს ვიდეოები, იმიტომ რომ მეც რაღაცა საქმეები, დასვენება და რაღაცები მაქვს, მაგრამ ჩემ კაი, არ გეტყვით, მაგრამ სიურპრიზად დავტოვებ მეგობრებო. და ნახვამდის მეგობრებო.